დენიმი ადამიანი ერთ ხელებაწეულ ადამიანს, რაც ომის დროსაც კი არ ხდება, როდესაც ადამიანი ტყვედბარდება და ხელებს აწევს და მოწინააღმდეგე ხედავს, რომ მას იარაღი არ აქვს, მას აღარ ესვრიან ხოლმე. როდესაც ხედავენ და როდესაც დაინახეს, როგორ ყრია ადამიანები წვიმაში პირქვე, მათ შორის ადამიანები, რომლებიც შემდეგ აღმოჩნდება რომელიღაცა მაღაზიის სახურავზე ვითომ და დენით გარდაცვლილი. მე ვეკითხები, არც ვიცი ახლა ვინ არის, ჯანაშვილი არა. ვინ არის ახლა პრეზიდენტის დაცვის უფროსი? სახელმწიფო დაცვის სამსახურის უფროსი ვინ არის? თემურ ჯანაშვილი, მე მგონი, ხო? თუ ჯანაშია. მე ვეკითხები ჯანაშიას, რომელიც კარგი პროფესიონალი ახლა, რამდენად კეთილსინდისიერება შერჩა, თავის დროზე არ იყო ცუდი ადამიანი. მე ვეკითხები, არ შეასრულა თავისი მოვალეობა ისე, როგორც საჭირო იყო? თუ არ შეასრულა თავისი მოვალეობა, მე ვეკითხები პრეზიდენტს, რატომ ყავს ის დაცვის უფროსი, რომელმაც პრეზიდენტის სიცოცხლე დააყენა საფრთხის ქვეშ? თუ იმ მაღაზიის თავზე იმ ღამეს არ გაუვლია ოტოს, ეგრეთ წოდებულ, ესე ვთქვათ, ქვედანაყოფს, რომელიც ამოწმებს პრეზიდენტის, ასე ვთქვათ, მისვლის შემთხვევაში ადგილსამყოფელს წინასწარ, თუ არ იყვნენ ისინი დარწმუნებულნი, რომ ყველა სახურავი არის შემოწმებული და იქ სნაიპერი არ არის ჩასაფრებული? ეს ნიშნავს იმას, რომ პრეზიდენტის სიცოცხლე მათ დააყენეს საფრთხის ქვეშ. რატომ ზის ჯანაშია თავის თანამდებობაზე დღესაც? ეს არის სამსახურებრივი გულგრილობა როგორც მინიმუმ, რასაც სააკაშვილი, როცა მის პირად უსაფრთხოებას ეხება და პირად კომფორტს არავის არ პატიობს. თქვენ გჯერათ ის, რომ პრეზიდენტის ტრიბუნიდან 150 მეტრში მდებარე მაღაზიის სახურავი, საიდანაც ძალიან ადვილად შეიძლებოდა პრეზიდენტისათვის სნაიპერის მიერ შაშხანის თუ რას ვთქვათ, შესაბამისი იარაღის დამიზნება, რომ ეს სახურავი არ შემოწმდა? თქვენ ეს გჯერათ? და გჯერათ, რომ ადამიანს დენმა დაარტყა და თავი გახეთქილი ქონდა? მე ჯერ არ გამიგია ესეთი რამ, ეხლა მე იურისტი ვარ და კრიმინალისტიკაც გავლილი მაქვს. მე არ გამიგია, რომ ადამიანს დენი ურტყამდეს და თავი ქონდეს გატეხილი. ეგეთი რაღაცა არ ყოფილა ჯერ კრიმინალისტიკის ისტორიაში. შეხვედრებთან დაკავშირებით, მე მქონდა რამდენიმე პირადი შეხვედრა, მართალია პოლიტიკოსებთან, მაგრამ ეს იყო პირადი და არაოფიციალური შეხვედრა და ხა მე პრინციპში არა ვარ ვალდებული ამის შესახებ თქვენ მოგითხროთ. თუმცა მე რამდენათაც არ უნდა გაგიკვირდეთ, რამდენიმე საინტერესო ინფორმაცია იქაც მოვისმინე. ქავტონ ნინო, თქვენ ეჭქვეშ აყენებთ შემოწმეს თუ არა სახურავები, მიმდებარე სახურავები აღლუმის დროს. მაშინ იგივე კითხვა შეიძლება დაისვას ირაკლი ბათიაშვილთან დაკავშირებით. თუ კი შემოწმეს სახურავები და მიმდებარე ტერიტორია, თუ და ირაკლი ბათიაშვილი 15 საათის განმავლობაში იმალებოდა კინოთეატრ რუსთაველის სახურავზე, მაშინ რა გამოდის, იყო თუ არა ნამდვილად იქ ირაკლი ბათიაშვილი? ირაკლი ბათიაშვილმა ძალიან დეტალურად მოგიყვათ თქვენ სად იყო, რამდენი ხნის განმავლობაში, საიდან რომელ სახურავზე გადავიდა და თქვენ ეს შეგიძლიათ ძალიან მარტივად შეამოწმოთ, იმიტომ რომ ის არ იყო მარტო, მასთან ერთად იყო დაახლოებით 10 თუ 12 ადამიანი. ამის შემოწმება ძალიან ადვილად შეიძლება. ესე რომ თუ არ შემოწმებულა ის სახურავებიც, რომელიც უნდა შემოწმებულიყო, კიდევ ერთი საფუძველი იმისა, რომ შესაბამისი სამსახურის ხელმძღვანელები თანამდებობიდან განთავისუფლდნენ. ესე იგი, სტრუქტურები არ მუშაობენ. და კიდევ ერთი კითხვა, საზოგადოების და ოპოზიციის ნაწილი საგამოძიებო კომისიის შექმნას ითხოვს, ეთანხმები თუ არა ამ მოთხოვნას და რა სტატუსით უნდა შექმნას, უნდა იყოს საპარლამენტო კომისია თუ ვინ უნდა შევიდეს ამ კომისიის? მე საპარლამენტო კომისიას ნამდვილად არ ვენდობი, იმიტომ რომ ხა ის ადამიანები, ვინც კრიტიკულად არიან 26 მაისთან დაკავშირებით, პარლამენტში არიან აბსოლუტურ უმცირესობაში, ხოლო დანარჩენები, ხა უმრავლესობის წარმომადგენლები, რომლებიც ხელისუფლების მონებათ არიან გადაქცეული, რა კომენტარებს აკეთებენ, ამას ძალიან კარგად ვხედავთ. ხა როცა ექიმი კაცი, ვიცე სპიკერი გამოვა და იტყვის იმას, გიგი წერეთელი მყავს ხედველობაში, რომ თურმე 5 ადამიანი ყოფილა დაზარალებული 26 მაისს და აქედან 4 პოლიციელი, ნუ გასაგებია, რომ შუბლის ზარღვე აბსოლუტურად ადამიანს სამწუხაროდ გაუწყდა. კადრებიც არ ნახა? რუსთავი ორის კადრებს მაინც არ უყურებს, ნატა? თქვენი უმრავლესობის ვიცესპიკერები? აღარაფერს ვლაპარაკო ბატონ მიხეილ მაჭავარიანის მარტო პოლიციელის ოჯახისათვის სამძიმრის გამოცხადებასთან დაკავშირებით. როდესაც უმრავლესობის ლიდერები, რომლებიც ხალხის უმრავლესობას წარმოადგენენ, ვითომ ასეთი სიმართლით ლაპარაკობენ, რა თქმა უნდა, მათ მიერ შექმნილი კომისია აღარაფერს არ გამოიძიებს. სხვათა შორის, ერთი რამე მინდა გითხრათ. ამ პარლამენტს უნდა გამოეძიებია ჯერ კიდევ 2007 წლის მოვლენების დროს გადამეტებული ძალა. იმიტომ რომ მე ჩემი ხელმოწერილი დოკუმენტით მაშინ დავადასტურე და დავავალდებულე პარლამენტი,
რომ შექმნილი იყო კომისია, რომელიც გამოიძიებდა 2007 წელს ძალის გადამეტებით გამოყენებას. ეს კომისიაც კი არ შექმნილა ამ პარლამენტში, მიუხედავად იმისა, რომ პრაქტიკულად მესამე წელია, ხო, ეს პარლამენტი მუშაობს. რატომ? იმიტომ, რომ არავინ არ არის დაინტერესებული, რომ სიმართლე გაირკვეს. სხვა შორს, რა თქმა უნდა, არც იმით არ იქნება არავინ დღეს დაინტერესებული ამ ხელისუფლებაში, რომ საზოგადოებას გაახსენოს ის, რომ 2007 წლის ნოემბერში ალყა არ იყო შემორტყმული, 2007 წლის ნოემბერში ღვთისწყალობით არც ერთი მსხვერპლი არ იყო და 2007 წლის ნოემბერში მაშინდელმა პარლამენტის თავმჯდომარემ ბურჯანაძემ გააღო პარლამენტის კარები და შეიფარა იქ ადამიანები. ამის გახსენება, რა თქმა უნდა, დღევანდელ ხელისუფლებას და არც ოპოზიციას სხვათა შორის, რომლებიც მაშინ სიკვდილს გადავარჩინე ძალიან ბევრი ადამიანი, რატომღაც არ უნდათ. მე პრობლემა არა მაქვს. არც 2007 წლის გამოძიებაზე, არც 2009 წელს ძალის გადამეტებით გამოყენების გამოძიებაზე და არც 2011-ის. უფრო მეტიც, მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი პირველნი, ვინც მოვითხოვეთ კატეგორიულად გამოძიების დაწყება, ოღონდ არა საქართველოსი, არამედ საერთაშორისო გამოძიების ჩატარება. სხვა შორს ძალიან სამარცხვინოა ის, რომ ისევ მინდა შედარებები მოვიყვანო. ძალიან ბევრი პარალელებია საბჭოთა კავშირთან. 1999 წელს საბჭოთა კავშირის უზენაესმა საბჭომ ვერ გაბედა, რომ რამდენიმე, ესე ვთქვათ, გამბედავი მოქალაქის და მაშინდელი დეპუტატის მიერ დაყენებულ წინადადებაზე, რომ შექმნილიყო საგამოძიებო კომისია 9 აპრილთან დაკავშირებით, დაებლოკა. საბჭოთა კავშირის უზენაეს საბჭოში შეიქმნა 9 აპრილის ტრაგედიის გამოძიების კომისია, რომელსაც მაშინ ბატონი საბჭაკი ხელმძღვანელობდა და კომისიამ დადო ობიექტური დასკვნა. დამოუკიდებელი საქართველოს პარლამენტმა უარი განაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს 26 მაისს განვითარებული ტრაგიკული მოვლენების გამოძიებაზე. დასკვნები მომინდია თქვენთვის. გარდა იმისა, რომ არა მარტო ვითხოვ ამ გამოძიებას, არამედ ვითხოვ საერთაშორისო გამოძიებას, მე კიდევ ერთხელ ვადასტურებ იმას ჩემს მიმართვას, მათ შორის დიპკორპუსის წარმომადგენლებისადმი, რომ მე ვითხოვ დამოუკიდებელ ექსპერტიზას ვიდეო კადრებისა, რომელიც ეხება კონკრეტულ ფაქტებს აქციის დარბევის, მათ შორის ჩემს მიერ აქციის დატოვების კადრებს და სპეცნაზის ქცევის შეფასებას და ასევე ვითხოვ ექსპერტიზას იმ კადრებისა, სადაც აღწერილია და აღბეჭდილია ეგრეთ წოდებული ავტოავარიის შემთხვევა. კატეგორიულად ვითხოვ ამას. ქალბატონ ნინო, ირაკლი ბათიაშვილმა განაცხადა, რომ ის პასუხისგებლობას გრძნობს იმ ადამიანების მიმართ, ვინც დღეს ციხეში სხედან 26 მაისს განვითარებული მოვლენების შედეგად. შეგიძლიათ თუ არა იგივე განცხადება გააკეთოთ თქვენ? უკაცრავად, რა თქმა უნდა, პასუხისგებლობას გრძნობთ და იმიტომაც არის მე წახან გითხარით რამდენიმე წუთის წინ, რომ მთელი ამ დღეების განმავლობაში ძირითადად დაკავებული ვარ ადვოკატებთან საუბრით, დაკავებული ვარ მათი მდგომარეობის, ჯანმრთელობის მდგომარეობის მოკითხვით, მათი ოჯახის წევრებთან თუნდაც რამდენიმე წუთიანი გასაუბრებით და მე ნამდვილად მიამაყება, რომ პრაქტიკულად ყველა მათი ოჯახის წევრი ძალიან მედგრად არის და ესმის ძალიან კარგად, რომ უკან დახევა სიკვდილის ტოლფასია. და გარდა ამისა, დაკავებული ვარ იმით, რომ ველაპარაკები ძალიან ბევრ ჩემს ნაცნობს დასავლეთში იმისათვის, რომ ამ ადამიანების შესახებ ინფორმაცია მათ იცოდნენ, საქართველოში არსებულ რეალობასთან დაკავშირებით ინფორმაცია იქიცოდნენ და დაეხმარონ მათ. სულ რამდენიმე წუთით ადრე, ვიდრე მე თქვენთან მოვიდოდი, მქონდა შეხვედრები, მათ შორის შვეიცარიის ელჩთან, რომელსაც ასევე პირდაპირ თხოვე, რომ გააკეთონ მაქსიმალური მონიტორინგი დაკავებული ადამიანების მდგომარეობასთან და გამოძიების მიმდინარეობასთან დაკავშირებით. ქალბატონ ნინო, ლევან გაჩიჩილაძემ რამდენიმე დღის წინ დატოვა ქართული პარტია და მოტივა დაასახლა, რომ ის მომხრე არის ოპოზიციური ძალების ერთიანობის და გაერთიანების. ჯერა თუ არა მსგავსი ინიციატივების კიდევ ლევან გაჩიჩილაძეს ხრიდა? ეს გამოჩნდება კონკრეტული, ესე ვთქვათ, ქმედებების შემდეგ, რამდენად მოსახერხებელი იქნება და შესაძლებელი იქნება ცალკეული ოპოზიციური პარტიების გაერთიანება. მე ვფიქრობ, რომ ის ოპოზიციური პარტიები, რომლებიც არეგუებიან და არაპირებენ ამ ხელისუფლებასთან გარიგებას და შეგუებას, ის ადამიანები, რომლებიც არაპირებენ ამ ხელისუფლებასთან გარიგებას და შერიგებას და არ ყოფენ ადამიანებს
ხარისხიან და უხარისხო ადამიანებად ალბათ უნდა გაერთიანდნენ და ყველაფერი გააკეთონ იმისათვის, რომ გაგრძელდეს მაქსიმალურად პოლიტიკური ბრძოლა იმისათვის, რომ ეს ამ რეჟიმის პარპაში საქართველოში დამთავრდეს. მე მინდა ჩვენ საზოგადოებას ვუთხრა, რომ ყველა იმ ადამიანმა, რომელიც უთანაგრძნობდა 26 მაისს რუსთაველის გამზირზე მყოფ ადამიანებს, მე არ ვლაპარაკობ ნაციონალური მოძრაობის მომხრეებზე, მათ აქვთ უფლება, როგორც ასე ვთქვათ, ნორმალურ საზოგადოებაში უნდა ხდებოდეს, ვისაც უნდა იმას დაუჭირო მხარი. მაგრამ იმ ადამიანებმა, რომლებიც გულშემატკივრობდნენ რუსთაველის გამზირზე მყოფ ადამიანებს, მაგრამ რომლებმაც უბრალოდ სავარძლიდან არ წამოიწიეს და არ გამოვიდნენ წვიმაში ხალხის მხარდასაჭერად, რა თქმა უნდა, თავისი დუმილით ხელი შეუწყვეს ჩვენს დარბევას, ხელი შეუწყვეს ამ ხელისუფლების დროებით, მაგრამ გაძლიერებას, და ყველა ის ადამიანი, ვინც ამას დღეს ეგუება და ვინც შუმად არის, ძალაუნებურად ხდება თანამონაწილე. ქალბატონი, ასეთი იყო გუბასანიკიძეც, რომელსაც დღეს მადლობას უხდით. ასეთი იყო გუბასანიკიძეც. გუბასანიკიძეს მადლობას უხდით. კი, გასაგებია, თუმცა გამოჩენილი ძალიან ადამიანური, ვაშკაცური და მეგობრული ნაბიჯისათვის. მე გუბასანიკიძისთვის პოლიტიკური მადლობა არ არის. არა, გასაგებია ეს. ეს სხვადასხვა რამეა, ჩემო კარგო. ამ ხელისუფლებამ ეს რომ არიცის, რომ ადამიანობა, მეგობრობა და პოლიტიკური შეხედულებები სხვადასხვა, და ადამიანებს გასვენებაში უკრძალავს ერთმანეთთან მისვლას და ბავშვობის მეგობრებს ერთმანეთთან მისვლას და კონტაქტს, თუ მათ განსხვავებული პოლიტიკური მოსაზრებები აქვთ, იმიტომ ამახინჯიეს ხელისუფლება. მე რაც არ უნდა პოლიტიკურად გავაკრიტიკო გუბასანიკიძე, ან გუბასანიკიძემ რაც არ უნდა პოლიტიკურად გამაკრიტიკოს, მე არასოდეს არ დამავიწყდება ის ვისი შვილია. და არასოდეს არ დამავიწყდება ის ბავშვობის წლები და ძალიან ბევრი კეთილი მოგონებები, რომლებიც მის ოჯახთან მაკავშირებს. ასევე აღმოჩნდა გუბაზიც და მე ეს არც მიკვირს და ძალიან მიხარია. მაგრამ რა თქმა უნდა, მე შემიძლია გითხრათ, რომ გუბასანიკიძე, რომელიც ხალხს ნამდვილად უყვარს და რომელსაც აქვს წონა, ისევე როგორც ფორუმის სხვა წარმომადგენლებს და ფორუმს თვითონ, რომ არ დაეტოვებინა სახალხო კრება სრულიად მოგონილი მიზეზით და ყოფილიყვნენ სახალხო კრებასთან ერთად, სხვათა შორის ისევე როგორც ნათელაშვილი, რომელიც ძალიან პოზიტიურ კომენტარებს აკეთებს და მე მადლობელი ვარ მისი ამ მხარდაჭერისათვის, მაგრამ რა თქმა უნდა, სახალხო კრებაში რომ ყოფილიყო ჩვენს პარტიასთან ერთად, თეთრებთან ერთად, ფორუმი და ლეიბორისტული პარტია, მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ დღეს ეს ხელისუფლება არ იქნებოდა. ქალბატონინო, დავით, ისევე როგორც ეს ძალები რომ მოსულიყვნენ 26-ში, ხელისუფლება ვეც დარბევას გაბედავდა და მეორე დღეს 50 და 100,000 კაცი იქნებოდა ქუჩაში და სრულიად სხვა რეალობა განვითარდებოდა. დავით ბერძენიშვილის განცხადებასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, მან განაცხადა, რომ თუ ბურჯანაძე ჩაერთვება საარჩევნო მოლაპარაკებებში, მას მაქსიმუმ აქვს რამდენიმე შანსი, რამდენიმე კოტა მოიპოვოს პარლამენტში, თუმცა ამის შანსიც ნაკლებია. რა სიტყვით ბერძენიშვილის ამ შეფასებაზე? დიდი მადლობა. ესე იგი, ხელისუფლება ამბობს, რომ საერთოდ 0% აქვს რეიტინგიო და ცითრა არის ხა. მე მიჭირს ხოლმე ბატონი დავით ბერძენიშვილის განცხადებებზე კომენტარის გაკეთება, იმიტომ რაღაც არაადეკვატურობა ჭირს ხოლმე ჩემს პოლიტიკურ მოღვაწეობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არის თუ არ არის საჭირო აუცილებლად ბურჯანაძე უნდა ახსენოს ბატონმა დავით ბერძენიშვილმა. არ მინდა მოკლედ კომენტარის გაკეთება. ქალბატონი ნინო, ჩვენი ეს პრესკლუბი გადის ინტერნეტში ჩვენ საიტზე პირდაპირ ეთერში და შეკითხვებით შემოდის ხოლმე. ამ კითხვაზე უკვე უპასუხეთ, მაგრამ მაინც დაგისვათ, როგორც ჩვენს გაუგებრობ. კითხვა არის ესეთი, პირდაპირ წავიკითხავ, რატომ გაიქცა თქვენი ქმარი ცხინვალიდან და ვინ გაატარა ცხინვალში? კითხვა არის უცნაურად დასმული. კითხეთ მაგ ადამიანმა, ვინც კითხვა დასვა, საიდან იცის ესე დაბეჯითებით, რომ მეკითხება. იმას კი არ მეკითხება, რომ მართალია თუ არა, რომ ცხინვალიდან გაიქცაო. მეუბნება, რომ რატომ გაიქცა ცხინვალიდანო და რა იცის, რომ ცხინვალიდან გაიქცა? ვინ დაამტკიცა ესა? ვის საფუძველზე მისვამს ეს ადამიანი ამ შეკითხვას? არ გაქცეულა ჩემო ბატონო ცხინვალიდან. შესაბამისად, ვერც ვერავინ ვერ გაატარებდა. ამიტომ კარგი იქნება, რომ კითხვები დასვათ, როგორც კითხვა და არა როგორც მტკიცება. შემდეგ თქვენი როგორც პოლიტიკოსის რეიტინგი როგორია და ძალიან მაინტერესებს, როგორ გაგრძელდება დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოსა და სახალხო კრების ალიანსური პოლიტიკური ცხოვრება, ანუ რა საპირებს? ეს არ არის ალიანსი.
არის სახალხო კრების წევრები. კი. დემოკრატიული მოძრაობა არის სახალხო კრების განუყოფელი ნაწილი და როგორც აქამდე ვიყავით ერთად, ასე ერთად ვაპირებთ გაგრძელებას და მე ძალიან ამაყივარ იმით, რომ პრაქტიკულად უპრეცედენტო რა მოხდა ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებაში. მოდით ამის ანალიზი გავაკეთოთ. ჯერ ერთი პოლიტიკურად და მორალურად სახალხო კრებამ რა თქმა უნდა ხელისუფლებას მოუგო. ჩვენ ვართ მორალურად აბსოლუტურად მართლები ჩვენი თავის და იმ ხალხის წინაშე, ვისაც ჩვენ პირდებოდით რომ უკან არ დავიხევდით და პოლიტიკურად ხელისუფლება არის უმძიმეს მდგომარეობაში, იმიტომ რომ სააკაშვილმა გააფორმა დიქტატორული რეჟიმი. რეჟიმი, რომლის შელამაზებასაც ის ძალიან ცდილობდა, რომლის შელამაზებაშიც და დემოკრატიულობის იმიჯში ის მილიონებს ხარჯავს. გარწმუნებთ, დღეს ძალიან ბევრ ადამიანს კითხვები უჩნდება ევროპაში იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ვითომ და დემოკრატიულმა რეჟიმმა რატომ ჩაატარა სადამსჯელო ოპერაცია, რატომ ყავს 260 ადამიანი ციხეში. თუ მართალია, რომ ბურჯანაძე გადატრიალებას ამზადებდა, სახელმწიფო გადატრიალებას და აგერ ესე ვთქვათ რუსთაველის თეატრში გრუსპეცნაზი ყავდა დამალული, მაშინ რატო არზის ბურჯანაძე ციხეში? ძალიან ბევრ კითხვებზე თანდათანობით უფრო და უფრო მეტ კითხვებზე მოუწევს სააკაშვილის რეჟიმს პასუხების გაცემა. და მას ამ პასუხების გაცემა ძალიან გაუჭირდება. ქალბატონო, რეიტინგზე რომ იპასუხოთ. მეორე, რაც მინდა გითხრათ. ასევე შემიძლია გითხრათ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ასევე უპრეცედენტო რა მოხდა, დაუბრუნდები ნუგეშინიათ მაგ კითხვასაც. ასევე უპრეცედენტო რა მოხდა ქართულ პოლიტიკურ ისტორიაში, როდესაც ასეთმა უზარმაზარმა დარტყმამ, ცილის წამების და სიბინძურეების კასკადმა, რომელიც ჩვენს წინააღმდეგ წამოვიდა, არათუ არ დაშალა სახალხო კრების აღმასრულებელი საბჭო, არამედ კიდევ უფრო შეაკავშირა და გააკეთებინა განცხადება, რომელიც გამოქვეყნდა, არ ვიცი მე ჩვენმა საზოგადოებამ ეს რამდენად იცი, სადაც წერია, რომ ნებისმიერ ჩვენგანზე, ნინო ბურჯანაძეზე, ან ნებისმიერ ჩვენგანზე თავდასხმა სახალხო კრების აღმასრულებელი საბჭოს მხრიდან აღიქმება როგორც სახალხო კრებაზე თავდასხმა. იმიტომ რომ ყველა გადაწყვეტილება მიღებული იყო არა ბადრიბიწაძის მიერ, არა ჩემი შვილის ან ჩემი მეზობლის მიერ, არა ნინო ბურჯანაძის მიერ, არამედ ერთობლივად სახალხო კრების აღმასრულებელი საბჭოს წევრების მიერ და აღმასრულებელი საბჭოს წევრებს ეყოთ. კი არ ეყოთ, ესენი ეს ადამიანები არიან, იმიტომ არის კრება ძლიერი და იმიტომ ეშინია სააკაშვილს ამ კრების. მათ კიდევ ერთხელ დაანახეს საზოგადოებას, რომ ისინი არიან პასუხისმგებლობის გრძნობის მქონე ადამიანები, რომლებიც უკან არიხევენ თავის გადაწყვეტილებაზე და რომლებიც მზად არიან პასუხი აგონ ნებისმიერ ნაბიჯზე, რომელიც მათი გადაწყვეტილების შედეგად იქნა მიღებული. უპრეცედენტო იყო გუშინდელი ბატონი გია ბურჯანაძის განცხადება, როდესაც გია ბურჯანაძემ თქვა: აქავარ მე, აქ არიან საბჭოს წევრები, ჩვენ ყველანი ვართ შეფიცულები და თუ შეფიცულების მიმართ კითხვები გაქვთ, დაანებეთ იმ ჩვეულებრივ რიგით მოქალაქეების დატერორებას თავი, ჩვენ მოგვეცით შეკითხვებიო. იმიტომ რომ ეხლა მიდის პირდაპირი ტერორი შეფიცულების მიმართ. თქვენ რა არესწრებოდით შეფიცულების პრეზენტაციას? თქვენ არიცით შეფიცულები რისთვის შეიქმნა? თქვენ ხომ დაგირიგდათ შეფიცულების წესდება? დაგირიგდათ შეფიცულების ფიცი? რა ეწერა იქ, რომ დავიცავთ ნებისმიერ მოქალაქეს უკანონობისაგან, რომელიც ხელისუფლებისგან მოდის? რისთვის იდგნენ შეფიცულები აქციაზე, თუნდაც ჯოხებით ხელში? იდგნენ იმისთვის, რომ ვინმეს თავს დასხმოდნენ, და მომიყვანეთ ერთი მაგალითი თავდასხმის. თუ იდგნენ იმისთვის, რომ თავი დაეცვათ და დაეცვათ მოქალაქეები? იდგნენ იმისთვის, რაც მათ წესდებაში ეწერათ. რატომ იჭერენ შეფიცულებს? რომ როგორმე ათქმევინონ, რომ მათ ფულს უხდიდნენ, რაც არის ტყუილი. და თვითონ მე ვიცი, რომ პოლიციელები იყვნენ გაკვირვებულები, რომ სრულიად სხვადასხვა რეგიონებიდან დააკავეს შეფიცულები და ყველას ეკითხებოდნენ და ყველამ ერთმათ, ხა ყველას ხო ვერ გავაფრთხილებდით, ესე რომ არ ყოფილიყო, ყველამ თქვა, რომ არც ერთი თეთრი არც ერთ მათგანს არ მიუღია. ბინძური ტყუილია ხელისუფლების, რომ აქციაზე ადამიანებს აძლევდნენ ფულს. თქვენ იყავით იქა, თქვენ ხო იცით, რომ ეს ტყუილი? მე არ დამინახავს რო ფულს აძლევდნენ. თქვენ ხომ ხედავდით ამ ადამიანებს როგორი მოტივირებულები იყვნენ? აი, თქვენი პირადი განწყობა ხარ გაყენებთ უხერხო მდგომარეობაში და პასუხს არ გთხოვთ, მაგრამ უბრალოდ მინდა იმ ჟურნალისტებს ვკითხო, ვინც იყო იმ აქციებზე.
მე ნუ გამცემთ პასუხს უბრალოდ თქვენი თავის წინაშე გაეცით თქვენ თავს პასუხი თქვენ ხომ ხედავდით იქ როგორი მოტივირებული ადამიანები იდგნენ ეს ფულით მოყვანილი ხალხი იყო ეს არ იყო ფულით მოყვანილი ხალხი და ჩვენი ამოცანა რომ ყოფილიყო ხალხის ფულით მოყვანა გარწმუნებთ რაც არ უნდა ტერორი ყოფილიყო ხელისუფლების მხრიდან ორჯერ და სამჯერ მეტი ადამიანი იქნებოდა იქ მოსული მაგრამ ასეთ შემთხვევაში ჩვენ მართლა ვიქნებოდით იმ ადამიანების წინაშე პასუხისმგებლები და დამნაშავენი მაგრამ როცა იქ აქციაზე იდგა მხოლოდ ის ადამიანები რომლებიც ამბობდნენ რომ ჩვენ მზადა ვართ თუნდაც გვცემონ და რა თქმა უნდა ველოდით დარბევას და არა სადამსჯელო ოპერაციას და ადამიანების დახოცვას ჩვენ მზადა ვართ თუნდაც გვცემონ ოღონდ საზოგადოებამ დაინახოს რომ ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებთ და უკან არ დავიხევთო აი ეს იყო ჩვენი ძალა ზუსტად და მე როცა ვამბობდი ერთხელ თქვი და ეხლა იმეორებს ის რომელიღაცა არხი არ ვიცი ხარ ამიშნულობა აქვს ცემა მორევაზია თქო ჩხუბი თუ ჩხუბი მორევაზია თქო მე მარტო ფიზიკურ მორევაზე კი არ ვლაპარაკობდი ჩემო კარგო გალახული ადამიანი შეიძლება გაცილებით უფრო გამარჯვებული გამოხვიდე იმ ბრძოლიდან ვიდრე ის ვინც ცემა და ნაცემ ნაბეგვი სახალხო კრების წევრები დღეს არიან გამარჯვებულები იმ ადამიანებზე იმ სპეცნაზელებზე 10 რომ ერთს ცემდა რუსთაველის თეატრში რომ დააყენეს კაცები და უთხრეს რომ შეაგინეთ ბურჯანაძეს თორემ კიდე მოგხვდებათო და რომ მოხვდათ იმათ ჯოხი მაგრამ არ შეიგინნენ რომლები უფრო გამარჯვებულები არიან ეხლა და რომლები უფრო ღირსეული კაცები არიან ვისაც ჩალურჯებული აქვს ან თავი აქვს გატეხილი ხელკეტისგან თუ ის ვინც ხელკეტით თავში ხელში ხელებს შეკრულ ადამიანს ეძახდა ქალ შეაგინე თორე ხელკეთ ჩაგარტყამო რომელია გამარჯვებული თქვენ თუ ხართ გალბატონინო გამარჯვებული როგორც პოლიტიკოსი ამ მოვლენებიდან მაშინ როდესაც ქვეყანა იქნება გამარჯვებული იცი გამარჯვებული როდის ვიქნები როცა ჩემი შვილის მეგობრებს იმიტომ არ დააპატიმრებენ მხოლოდ იმიტომ რომ ჩემი შვილის მეგობრები არიან იცით როდის ვიქნები მე გამარჯვებული თქვენ რომ არ შეგეშინდებათ სიმართლის თქმა და გეცოდინებათ რომ თქვენი სიმართლის თქმა არ დაუჯდება თქვენ ოჯახს შიმშილად იმიტომ რომ არ გამოგაგდებენ სამსახურიდან იმას რომ იტყვით რაც რისიც თქვენ გჯერათ აი მე ვიქნები გამარჯვებული მაშინ როდესაც ბასიშვილის სპეცნაზელები ზონდერები რომლებიც ყველაფერს კადრულობენ ოღონდ რომლებსაც წაართვეს დედების მამების ძმების ბიძების ბებიების და ბაბუების საფლავები და დღეს იმ ხალხს ემსახურებიან ვინც ეს საფლავები წაართვეს ამის და მიუხედავად მე ვიქნები გამარჯვებული მაშინ როდესაც ეს ბიჭები თავისი მშობლების აშენებულ სახლებში დაბრუნდებიან და თავიანთი ბებიების და ბაბუების საფლავზე მივლენ და დაფიქრდებიან იყვნენ თუ არა სწორი მაშინ როცა ეგონათ რომ ბურჯანაძე სამშობლოს მოღალატე იყო და ორი სიტყვით რეიტინგზე რომ ვიკავებდით მე რეიტინგი არ მაინტერესებდა სამწუხაროდ არც მაშინ როცა ხელისუფლებაში ვიყავი და თვალს ხუჭავდი იმაზე რომ სააკაშვილის ბოკერიას და ძმანი მათნის შეკვეთებით მაშინდელ პარლამენტის თავმჯდომარეზე იწერებოდა შეკვეთილი და ცილისწამებლური სტატიები კეთდებოდა სხვათა შორის სახელისუფლებო არხებზე ვითომ ისეთი წაკბენითი სიუჟეტები და არც ახლა არ არის ჩემთვის მთავარი რეიტინგი თორემ სააკაშვილის ხელში ხელოვნური რეიტინგის მოპოვება როგორ შეიძლება მე ძალიან კარგად ვიცი როგორ შეიძლება რომ სახელისუფლებო არხებმა გაჩვენონ კონსტრუქციული ოპოზიციის ნიშაში რომ როგორი ხარ და როგორ დაალაგებულად ლაპარაკობ იმ თემებზე რაც არასოდეს არ გადაწყდება ამ ხელისუფლების ხელში მე ეს ძალიან კარგად ვიცი და უკაც ბოლო რა მითხარით? რეიტინგი არ მაინტერესებს. არა, ამ ეტაპზე ნამდვილად არ მაინტერესებს, მინდა გითხრათ, მიუხედავად იმისა, რომ ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, მე ვიცი, რომ საზოგადოება არის გაყოფილი და პოლარიზებული და ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული მიხეილ სააკაშვილის, იმიტომ რომ ხელისუფლებაში მოსვლის პირველი დღიდან მისი ამოცანა იყო არა საზოგადოების შეკავშირება, არამედ საზოგადოების გახლეჩა, ჩარეცხილებად და ჩამრეცხავებად, ჩვენიანებად და სხვისიანებად. რუსეთის აგენტებად და სააკაშვილის მონებად მე ძალიან კარგად ვიცი ის რომ საზოგადოებაში რა თქმა უნდა სააკაშვილის წყალობით და მისი პიარის წყალობით არიან ადამიანები რომლებსაც აქვთ სტერეოტიპული წარმოდგენები ჩემთან დაკავშირებით და ამას
რუსთავი ორი იმედი და პირველი არხი ახლა რეალ ტივიზე აღარ ვლაპარაკობ ძალიან ეფექტურად ანხორციელებს. მაგრამ არიან ადამიანები, რომლებმაც ნამდვილად დაინახეს ერთი რამ, რომ ყველგან სადაც ბურჯანაძე დგას, დგას გულწრფელად, ხალხს არ ატყუებს და დგას ბოლომდე. არც პასუხისმგებლობას გაურბის და არც საშიშროებას. მე მესმის ახლა სააკაშვილს ძალიან რომ უნდა და გაქცეული ბურჯანაძის ჩვენება, იქნება 6 მაისის კადრებიც აჩვენოთ. გასაქცევი თუ ყოფილიყო, იქედან უნდა გავქცეულიყავი, ორივე შვილი გვერდით მედგა და პლასტიკურ ტყილებს გვიშენდნენ და ორმა კაცმა თვალი დაკარგა და ჩემს ირგვლივ რვა კაცმა თავის არეში მიიღო ჭრილობა. რატო არ გავიქეცი? არა ვარ თქვენი პრეზიდენტივით ფშიშარა და იმიტომ. ამ კადრებს რატო არ აჩვენებთ? ორივე შვილი რომ გვერდით მიდგას 15 წლის და 23 წლის და პოლიციელები ჩემსკენ რომ იქაჩებიან და ჩემს ირგვლივ მყოფ ადამიანებს რომ დაუშინეს ტყვიების წვიმა 2000 ლარად. რამდენი ხანი ეყოთ ის 2000 ლარი, ესე მაინტერესებს. პრემიათ რომ მიიღეს. მე მესმის რომ სააკაშვილს სხვა გეგმები ჰქონდა ჩემთან დაკავშირებით და სახე იმიტომ ჰქონდა წაშლილი მეორე დღეს. რაც შეეხება პოლიტიკურ ბრძოლას, იცით რა, მე ძალიან მაინტერესებს საერთოდ ერთი კითხვა, სხვათა შორის იგივე მუდმივად რომ უსირება არის იმასთან დაკავშირებით, რომ და ეს ეხება თქვათ იგივე უცხოელებს, რომლებიც განცვიფრებას გამოთქვამენ იმასთან დაკავშირებით, ზოგიერთები სააკაშვილის პიარიდან გამომდინარე, რომ ჯოხები ჰქონდა ხელში, იმ გამოცდილებიდან გამომდინარე ფურცელაძის ქუჩაზე ზონდერები რომ გამოგვიგზავნა ხელისუფლებამ 2009 წელს, რატომ არ უნდა გქონოდა ჯოხები? ეს მეორე თემაა, მაგრამ მე მაინტერესებს, რატო არის ლივიელი ხალხი გმირი, რომელიც მართლა გმირია, რომელიც იარაღით, ტანკებით და კალაშნიკოვებით ებრძვის დიქტატორს? და რატო არის ქართველი ის ქართველები, რომლებიც ჯოხით ხელში იდგნენ სპეცნაზის მოსაგერიებლად, რატომ არიან ისინი კრიმინალები? თქვენ არ გიჩნდებათ ეს კითხვა? რატომ არის ეგვიპტელი ხალხი გმირი, რომლებიც არიან გმირები? მართალია გვიან გაიღვიძეს, მაგრამ გაიღვიძეს. და იმედია ქართველ ხალხს 30 წელი არ დაჭირდება ეგვიპტელი და ლიბიელი ხალხივით გამოღვიძება. რატომ არიან ის ადამიანები გმირები, რომლებიც წავიდნენ თავგანწირვაზე და ჩამოაგდეს და გააგდეს დიქტატორი, მიუხედავად იმისა, რომ უბარაკს განუზომლად მეტი დამსახურება ჰქონდა ეგვიპტის წინაშე, ვიდრე სააკაშვილს, როგორც მინიმუმ ტერიტორიები არ ჰქონდა დაკარგული. და ტაკი მასხარა არისო, სერიოზული კაცი იყო და არ შეგრცხვებოდა არც მისი მინისტრების დანახვა და არც მისი გენშტაბის უფროსის და თავდაცვის მინისტრის. რატომ არიან ის ადამიანები გმირები და რატომ ვართ ჩვენ ერის მოღალატეები? ხელისუფლებიდან გამომდინარე ძალიან მაინტერესებს. ბრძოლა საბოლოოდ, რა თქმა უნდა, ბრძოლის ტაქტიკა გაგრძელება, ჩამოყალიბდება სახალხო კრების აღმასრულებელ საბჭოსთან ერთად. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ალბათ აღმასრულებელი საბჭო აქტიურად ითანამშრომლებს სხვა პოლიტიკურ ძალებთან და პოლიტიკურ ლიდერებთან და საზოგადო მოღვაწეებთან, ვინც 26-ის მერე დაინახა, რომ 26 მაისის შემდეგ სხვა საქართველოა დღეს და დიქტატურა სასწრაფო ბრძოლა ჭირდება. მაგრამ შემიძლია გითხრათ, ყველა პოლიტიკური ბრძოლით, მეთოდით გავაგრძელებთ ბრძოლა.